პრეზიდენტ სააკაშვილის განცხადებით მისი მთავრობა უნდა კი არა მშენებლობაზე გაორიენტირებული. ამის შესახებ სააკაშვილმა ახალციხეში რაბათის ციხის გახსნისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე სიტყვით გამოსვლის ას განაცხადა. ჩემი მოწინააღმდეგეები ამბობენ, ომი ამათ დაიწყესო, შემომხედეთ მე ვანოს, შეიძლება ჩვენ გვინდოდეს ომიდან გრევა. ლაზი გამაქვს ასაშენებელი, როგორ შეიძლება ომი გვინდოდეს, განაცხადა პრეზიდენტმა. ისევე განცხადებით ყველამ უნდა გააცნობიეროს, რომ იმ გაჭირვების ფონზე, რომელიც ქვეყანაში ასევე ოკუპირებული ტერიტორიების ფონზე, საქართველოში მაინც იწყება ოქროს ეპოქა, ისევე თქვით ქვეყანა, რომელიც მსგავს რამეებს აშენებს, შეუძლებელი არ გამთლიანდეს. ერთი კაცი იყო და მას ერქვა ვინმე მესხი მელექსე. მაგარი ლექსი დაწერა, მაგარი პოემა დაწერა. სადღაც აქ ახლო-მახლო ცხოვრობდა. შეიძლება ეს ციხე იყო ის ციხე, სადაც მეფე როსტევანი იჯდა. თქვენ გახსოვთ, იყო არაბეთს როსტევან. იყო არაბეთს როსტევან, მეფე ღვთისაგან სვიანი, მაღალი, უხვი, დაბალი, ლაშქარიანი, ყმიანი, უხლაშქრიანი, ყმიანი. ხედავთ, ყველამ ვიცი ზეპირად. მე არა მგონია, რომ ნესტან დარეჯანი აქ ყოფილიყო გამოკეტილი. ეს ქაჯეთის ციხე არ არის. ეს არის უნიკალური ადგილი საქართველოსთვის. ეს არის ჩვენი აღმშენებლობის სიმბოლო. ამის ძირითად ინიციატორი არის საქართველოს პრემიერ-მინისტრი ივანე მერაბიშვილი, რომელიც დაიბადა ამ ციხის გვერდით. ეს არის ნამდვილი გმირი. და ეხლა ძლივს გამოვიყვანი აქ, იმიტომ რომ ცოცხალი თავით არ უნდა დო ტელეკამერების წინ დადგომა. ამიტომ ვანო, გასაგებია რომ შენ ახ ხენახალ წარმოშობი და ახალციხე უნდა აღვედგინა და გაგძელდეს ახალციხის შენება. მაგრამ ბაბუაჩები, მიხელ სააკაშვილი არის გორიდან წარმოშობით. გორში მინდა ასეთივე ციხე. ამიტომ ჩვენ უნდა გორის ციხის მიმდებარე მიდამოები, შემდეგი ობიექტი არის ეს. შევესიოთ და ისეთი მაგარი რაღაცა გავაკეთოთ, რომ თითოეულ გოლს გაუჩნდეს ბევრად მეტი პერსპექტივა, ბევრად მეტი სიამაყე თავის ქალაქით. ასე რომ ვანო, ეს დავალება მიღებულია შენგან, აგერ შენ ხარ ვანო და აგერ გორის ციხე და ამაზე უფრო მეტი სასწაული და გავაკეთოთ იქ გარშემო.